romși grandiozuli aglumi gaimarta. Italiis dedakhalakis centralur gamzirze sazeimo msvlelobit kveqnis gaertianebidan 157 წლის თავი აღნიშნეს. Აღლუმი რომში ყოველწლიურად ტარდება, თუმცა წელს პირველად ცერემონიაში ქართველი ჯარისკაცები მონაწილეობდნენ. Აღლუმს 50-მდე ქვეყნის ლიდერთან ერთად საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრო. Ცერემონიის დაწყებამდე სტუმრებს იტალიის პრეზიდენტი ჯორჯო ნაპოლიტანო მიესალმა. მიხელ სააკაშვილი რუმინეთის პრეზიდენტის ტრაიან ბასესკუს გვერდით იჯდა. Აღლუმის ტრანსლაცია პირდაპირ ეთერის საშუალებით რამდენიმე არხით მიმდინარეობდა. Საზეიმო მარშით ვენეციის მოედნიდან კოლიზეუმისკენ 5000-მა ჯარისკაცმა ჩაიარა. Აღლუმზე გამოყვანილი იყო სამხედრო ტექნიკაც. Ceremonii დასრულების შემდეგ იტალიის პრემიერი სილვიო ბერლუსკონი რომში ჩასულ ლიდერებთან შეხვედრებს გეგმავს. Საზეიმო ღონისძიებებთან დაკავშირებით რომში უსაფრთხოების ზომები გაამკაცრეს. გადაკეტილია ცენტრალური ქუჩები, ხოლო სასტუმროებთან, სადაც უცხოელი ლიდერები დაბინავდნენ, პოლიციის დამატებითი ქვედანაყოფები განალაგეს.